The West Coast rocks. მაშ ასე შემოგიერთით ამჯერად მესამე ჩართვაზე. დღეს ვავარჯიშებთ მკლავებს, რომ გავხადოთ ისინი უფრო ლამაზი, თხელი, მოქნილი, მკვრივი და სექსუალური. ასე რომ ამყევით. მესამე ჩართვა გვაქვს, უკვე რამდენიმე კარგი ვარჯიში გავაკეთეთ, უფრო სწორედ სამი ვარჯიშის სამი ციკლი გამოგვივიდა პრინციპში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვინც ეხლა შემომიერთდა, ასე რომ ამყევით. შეგვიძლია გავაკეთოთ პლუს ერთი ვარჯიში, ანუ ერთი მოძრაობა და კიდევ დავტვირთოთ სხეულის სხვა ზონები, ასე რომ გავაკეთოთ ჩაჯდომით ბიცეპსის ვარჯიში. ვაკეთებთ 12 მისვლას, 12 მოძრაობას, თითოეულ ვარჯიშს და დღეში სამჯერ. ანუ, როგორც კი გავაკეთებთ ერთ ციკლად სამ სხვადასხვა ვარჯიშს, ოდნავ დავისვენებთ, გადავყლაპავთ რამდენიმე კლუბ წყალს და ამის შემდეგ კიდევ თავიდან დავიწყებთ ვარჯიშს. გავაკეთეთ შემდეგი მოძრაობა. მკლავები აუცილებლად რკალისებრი უნდა იყოს, თითქოს სფეროს ფორმის ნივთს ან რაღაცას ეხუტებით. ერთდროულად რამდენიმე კურდღელი მოვიგოთ, თუ მოვკლათ. თუ ვიჭერთ კურდღელს. და შემდეგი მოძრაობა გავაკეთოთ წინ ჩაჯდომით. ჰანტელები მკლავებისთვის სასურველია, რომ უფრო დაიტვირთოს, მოემატოს მასა ჩვენ მკლავებს, კუნთი უფრო გააქტიურდეს და შედეგიც მალე მივიღოთ. შემდეგი მოძრაობა გახლავთ დელტა მხრების ვარჯიში. ბოლომდე გავჭიმოთ ხელები და ავწიოთ იდა ყბები რაც შეიძლება მაღლა, რომ დელტას, ანუ ჩვენი მხრის ყველაზე უმაღლეს წერტილებს დავატყეთ. მაშ ასე, მე ამით დღევანდელი ჩართვა დავასრულე. დღეს როგორც მიხვდით, ვავარჯიშეთ მხოლოდ მკლავები, ხვალ კი ძალიან საინტერესო ვარჯიშებს შემოგთავაზებთ, ასე რომ არ გამოტოვოთ არც ერთი ჩემი ჩართვა კვირის განმავლობაში. დროებით! The West Coast rocks.